Ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან ზედმეტად გადახდილი თანხების გამო შესაბამისი მასალები საქართველოს პროკურატურაშია გადაგზავნილი. Სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის 2021-22 წლების საქმიანობა შეამოწმა. Ირკვევა, რომ ბიუჯეტიდან თანხების გადაჭარბებული ხარჯვის გარდა სხვა გადაცნობებიც აღმოაჩინა. Აუდიტის სამსახურმა, კერძოდ ხელვაჩაურის გამწვანების, დასუფთავებისა და კომუნალური მომსახურების სამსახურის პასუხისმგებელი პირები საბიუჯეტო თანხების გადარიცხვის დროს დასაქმებული პირების ხელფასი და სახელმწიფო შესყიდვების შესახებ ხელშეკრულების შესაბამისი მიმწოდებლების საბანკო ანგარიშების ნაცვლად საკუთარ ან სხვის საბანკო ანგარიშებს მიუთითებდნენ. Უფრო ვრცლად, რა დარღვევებია აღმოჩენილი ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის საბიუჯეტო ხარჯების შემოწმებისას, ნინო გიგაური გვიამბობს დეტალებს პირდაპირ ეთერში. Გამოქვეყნდა აუდიტის სამსახურის მიერ 22-გვერდიანი დასკვნა, საკმაოდ კრიტიკული დასკვნა, სადაც საუბარი არის ყველა იმ დარღვევაზე, რომელიც 2021 და 2022 წელში დაფიქსირდა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მუშაობის პროცესში. Ძირითადად დარღვევებში საუბარი არის მაგალითად გადამეტებით გადახდილ თანხაზე, ასევე დაუსაბუთებელ ხარჯებზე და არასრული დოკუმენტაციის წარდგენაზე იმ შემთხვევაში, როდესაც მუნიციპალიტეტსა და კონკრეტულ კომპანიას შორის იდებოდა ხოლმე ხელშეკრულებები. Მაგალითად, გარკვეულ შემთხვევებში მუნიციპალიტეტი სოლიდურ თანხას უხდიდა კომპანიებს, რომლებთანაც საერთოდ არ ჰქონდა ხელშეკრულება გაფორმებული, ან თუ ქონდა ხელშეკრულება გაფორმებული, ამ შემთხვევაში არ იყო კონკრეტულად ამ ხელშეკრულებაში გაწერილი, რა უფლებამოვალეობები ჰქონდა კომპანიას, არ იყო გაწერილი კონკრეტულად ვადები და არ დასტურდებოდა ასევე ის საბოლოო ჯამში მუნიციპალიტეტმა მიიღო თუ არა საბოლოოდ ეს მომსახურება, ან ის კონკრეტული პროდუქცია, რომელიც მან შეიძინა ამ კომპანიისგან. ასევე სხვადასხვა სამსახურის წარმომადგენლების ანაზღაურება ხშირ შემთხვევაში ირიცხებოდა ხოლმე გაურკვეველ საბანკო ანგარიშებზე, ნაცვლად კონკრეტულად ამ თანამშრომლების საბანკო ანგარიშებისა, და ამჯერად მაგალითად საერთოდ არ ხდება იდენტიფიცირება ამ ანგარიშების, თუ ვის ეკუთვნის და გაუქმებული არის ეს საბანკო ანგარიშები. ასევე დაქირავებულ თანამშრომლებთან იყო დადებული ხელშეკრულებები, სადაც არ იყო გაწერილი კონკრეტული პირობები, მაგალითად სამუშაო გრაფიკი, დრო, კონკრეტული ანაზღაურება, და ხშირ შემთხვევაში იყო ხელშეკრულებები გაფორმებული, რომელიც არღვევდა კანონმდებლობით განსაზღვრულ მოთხოვნებს შრომის შესახებ. შემსყიდველმა ვერ წარმოადგინა ხშირ შემთხვევაში ასევე ის დოკუმენტაცია, რომელიც აუცილებელი იყო, საუბარი არის მაგალითად ზედნადებებზე, ინვოისებზე და ასე შემდეგ, არ იყო მოკლედ სრულად წარმოდგენილი ეს დოკუმენტები. ხელვაჩაურის წყლის მიერ მაგალითისთვის 2021 წელს უნდა გადაეხადა მუნიციპალიტეტს გარკვეული მომსახურების სანაცვლოდ დაახლოებით 15000 ლარი, თუმცა საბოლოოდ, როგორც აღმოჩნდა, ამ კონკრეტულმა კომპანიამ მიიღო 26000 ლარამდე თანხა, თუმცა არ არის დასაბუთებული, რატომ გადაუხადა კომპანიას მუნიციპალიტეტმა თითქმის ორმაგი და კიდევ უფრო მეტი თანხა. ასევე სამშენებლო მასალების შესყიდვაზე ჰქონდა გამოცხადებული ტენდერი, თუმცა არ არის დოკუმენტებით არ ირკვევა საბოლოო ჯამში მუნიციპალიტეტმა მიიღო თუ არა ის მასალები, რომელიც მან შეიძინა. ასევე გამარტივებული შესყიდვის საშუალებით მაგალითად ტონანახევარი არმატურა შეიძინა მუნიციპალიტეტმა, თუმცა გამოყენებული არის საკმაოდ გამოყენებული არის დაახლოებით 186 კილოგრამი არმატურა, არ არის მარაგებში დარჩენილი და გაურკვეველი არის საწავი და ის პროდუქცია, რომელიც შეიძინა მუნიციპალიტეტმა. ჩვენ ვესაუბრეთ მუნიციპალიტეტ ხელოჩაურის მერს, რომელიც ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ისუ ცნობილი არის ამ კრიტიკული დასკვნის შესახებ, გადაგზავნილი არის ეს დასკვნა შესაბამის სამსახურებში და საჭიროების შემთხვევაში დაიწყება უკვე გამოძიება. ცნობილია ამ დასკვნის შესახებ, აღნიშნულთან დაკავშირებით შესაბამის სამსახურებსაც აქვს ინფორმაცია, შესაბამისათაც გამოძიება მიმდინარეობს და დაიდება შესაბამისი შედეგი, რა თქმა უნდა, თუ გამოიკვეთა დანაშაული. ასევე ირკვევა, რომ მუნიციპალიტეტს 6 მილიონ ლარზე მეტი თანხა საერთოდ აუთვისებელი დარჩა ბიუჯეტიდან. ეს თანხა გაწერილი იყო სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურული სამუშაოების განსახორციელებლად. ამ მუნიციპალიტეტში მაგალითად ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობს წყლის პრობლემა, ასევე გზის პრობლემა და სხვადასხვა სახის პრობლემა აწუხებს იქ მცხოვრებ ადამიანებს, და სწორედ ამ პრობლემების მოსაგვარებლად იყო ეს თანხა. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტმა ვერ მოახერხა ამ თანხის ათვისება და საჭიროების სამებრ გამოყენება. ოპოზიციაში დღეს ამბობდნენ, რომ საქმე გვაქვს კორუფციულ გარიგებებთან.
Ჩვენწლები ავ საუბრობთ ივანიშვილის მთავრობის სისტემურ კორუფციაზე, რაც მთელ საჭარის რეგიონში და განსაკუთრებით ხელვაჩაურის რაიონშიც გვაქვს. Ჩვენ ათეულობით წერილი შევიტანეთ პროკურატურაში ამ წლების განმავლობაში, თუმცა პროკურატურა არ რეაგირებს. Ეს ადამიანები ყავთ კომფორტში, ვინც ხალხს და ბიუჯეტს მოპარა მილიონები. Ნახოთ ახლა რა შედეგი დადგება. Ჩვენ ბრძოლას გავაგრძელებთ და რა თქმა უნდა ამ ხალხს შევახსენებთ, ვინც ხალხს ფული მოპარა, აუცილებლად მოუწევთ ხალხის ფულის დაბრუნება ბიუჯეტში. ივანიშვილის მთავრობა მოსვლის დღიდან მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ოჯახის წევრების და აქტივის დასაქმებით არის დაკავებული და მხოლოდ და მხოლოდ კორუფციით საკუთარი ოჯახის წევრების გამდიდრებით არის დაკავებული. Ეს არ ხდება მხოლოდ ხელვაჩაურში, ეს არის ქვეყნის მასშტაბით, მათ არ აინტერესებთ ხალხის სიღარიბე, ხალხის გაჭირვება და სწორედ ამიტომ გარბის ადამიანები ქვეყნიდან ემიგრაციაში. Ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არსებობს, რომ ეს ხელისუფლება უნდა ჩამოშორდეს, ვერ შეიცვლება ქართული ოცნება, რათა მომავალმა ხელისუფლებამ იზრუნოს ხალხის კეთილდღეობაზე, ემიგრანტების ქვეყანაში უკან დაბრუნებაზე და ღირსეული სამუშაო ადგილების შექმნაზე. Audit este amșahuris mier cam coconebul oficialur documentși detaliura dar este acțerele cu ala întârguiți șase săhbromelit că ahmuacine amutrebam dar cu ala este masala că daczauniliaris procuratorașim tum tăxșeșem tuhașic cu amutitram audit este amșahuris xira davlens xolme amgar darguib xodas xo municipalitățim matșoris tbilisi tum tăm cu anzalian tota pacti șeguzliab cam tualot rășem tuhașic sagamutibu amșahuris că moqa congratulii რეაგირება ჯერჯერობით ნამდვილად არავინ დასჯილა ამ მსგავს ფაქტებთან დაკავშირებით.